მოგესალმებით, ეთერშია დღის ამბები 22 საათზე, მე გიორგი კიკაბიძე ვარ. ივანიშვილის საშემოდგომო სამთავრობო კარუსელი ქართული ოცნების ერთ-ერთი ყველაზე ოდიოზური ფიგურა, რომლის სახელიც არაერთ გახმაურებულ და სკანდალურ საქმეებთან არის დაკავშირებული და რომელიც საზოგადოებას ყველაზე მეტად გავრილოვის ღამით ახსოვს თანამდებობიდან წასვლის მაგივრად ვიცე-პრემიერის პოსტიდან პრემიერის სავარძელში ინაცვლებს. მინისტრი, რომელიც თვეზე მეტია საზოგადოებისა და მედიის წინაშე არ ჩანს და საკუთარ ღონისძიებებზე პრესამსახურის კამერი დადის, იმ პრემიერს ჩანაცვლებს, რომელმაც ისიც კი არ იცოდა, რომ მისი თავმთავრობის შინაგან საქმეთა მინისტრი 20 ივნისს პარლამენტის წინ შეკრებილ მშვიდობიან დემონსტრანტებს ზარის გამოყენებით დაშლიდა. ბახტაძე, რომლის სახელსაც ლარის რეკორდული გაუფასურება და ოპოზიციის თქმით, ქვეყნის ეკონომიკური კოლაფსი უკავშირდება თანამდებობიდან ისე წავიდა, ისევ წავა, რომ მისი გადადგომა გავრილობის ღამის შემდეგ არავის მოუთხოვია. შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე კი ჩვენი ინფორმაციით ოცნების მთავრობის მეორე პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გახდება. კახური კლანის ლიდერად წოდებული ღარიბაშვილი 2015 წელს პრემიერ-მინისტრის პოსტიდან ისე წავიდა, რომ ამის შესახებ გავრცელებული ინფორმაციით არათუ უმრავლესობის წევრებმა მინისტრთა კაბინეტის წევრებმაც კი არაფერი იცოდნენ. უფრო მეტიც პრემიერ-მინისტრს ახალ მოსალოცების წინასწარ ჰქონდა დაკრძალული. თუმცა 2015 წლის 24 დეკემბერს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა მას ივანიშვილის დანაბარები გადასცა, რომ ის პოსტიდან უნდა წასულიყო. ივანიშვილის საშემოდგომო სამთავრობო კარუსელის შესახებ რუსუდან დუმაძე მოგიყვებათ. Pirvelis ინფორმაციით, არაუგვიანე 10 სექტემბრის მთავრობის მეთაური მამუკა ბახტაძე თანამდებობას დაემშვიდობება. მის პოსტს ბიძინა ივანიშვილის გეგმის მიხედვით მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია დაიკავებს. გახარიას ნაცვლად კი ძალოვანი უწყების სათავეში კვლავ დაბრუნდება ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ოცნების მთავრობის პირველი შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. Pirvelis ინფორმაციითვე პრემიერ გახარიას მთავრობაში აღარ იქნება რამდენიმე თვის წინ დანიშნული ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა და მას გახარიას მოადგილე ნინო ჯავახაძე ჩაანაცვლებს. მინისტრთა კაბინეტს გამოეთიშება განათლების და კულტურის მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი. ამ პოსტზე ბიძინა ივანიშვილი დეპუტატ გუგული მაღრაძის შვილს მეგი მაღრაძეს ამზადებს. მინისტრების პოსტებს დაემშვიდობებიან ქეთევან ციხელაშვილი და ლევან დავითაშვილი. მოსალოდნელ სამთავრობო ცვლილებებს უკვე მეორე დღეა ფაქტობრივად ადასტურებს პრემიერ-მინისტრი. მამუკა ბახტაძეს ამ ორი დღის განმავლობაში არც ერთხელ უარ უყვია, რომ ბიძინა ივანიშვილს მისი გაშვება აქვს გადაწყვეტილი. მე ვიყავი, ვარ და ვიქნები ქართული ოცნების გუნდის წევრი, პირველი, მეორე. რაც შეეხება ცვლილებებს, იცით, ამას შესახებ არაერთხელ განაცხადე, ჩვენ ვართ ერთი გუნდი და ეს არის ცოცხალი პროცესი. ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომელიც გვაქვს საქართველოს პარლამენტში წარდგენილი და გვექნება განახლებული პროგრამა. შესაბამისად, გუნდიც დაკომპლექტებაც იქნება სწორედ ამ პროგრამაზე დამოკიდებული. ჩვენ ვართ ორიენტირებული შედეგებს. სწორედ ის პროგრამა, რომელიც შარშან წარუადგინა და პროგრამა, რომელსაც წარუადგენთ 2020-ის არჩევნებისთვის, არის განსაზღვრელი და შესაბამისად ბუნებრივია ნებისმიერი პოზიციაც დაკომპლექტება სწორედ ამ პროგრამის შესაბამისად. ტრადიციულად სახელისუფლებო გუნდში დაგეგმილ ცვლილებებზე ინფორმაციას არ ფლობს საპარლამენტო უმრავლესობა. ისევე როგორც ყოფილ პრემიერ კვირიკაშვილის შემთხვევაში, ახლაც ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ ცვლილებებზე საუბარი გუნდში არ არის. სხვათა შორის ამავე უმრავლესობამ ინფორმაცია არც პრემიერ ღარიბაშვილის გადადგომის შესახებ დაადასტურა. თუმცა მთავრობის იმდროინდელმა მეთაურმა თანამდებობა ინფორმაციის მედიაში გავრცელებიდან რამდენიმე საათში დატოვა. როგორც ჩანს, უმრავლესობის დიდი ნაწილი ცვლილებების შესახებ ინფორმირებული არც ამჯერად არის. ყოველთვის არის შესაძლებელი უკეთესობისკენ წავიდეს და უფრო მეტი ოპტიმიზაცია დახვეწა და უფრო ვთქვათ გაუმჯობესება ხდებოდეს არსებული საქმიანობის, თუმცა დღესდღეობით მე არანაირი კონკრეტული ინფორმაცია არ მაქვს იმასთან დაკავშირებით, იგეგმება თუ არა ცვლილებები. უშუალოდ საკადრო ცვლილებებს ამასთან დაკავშირებით ყოველთვის ისე ვთქვათ მივეჩვიეთ ისეთ საკითხს, როდესაც რაღაცა გარკვეული ტიპის საკადრო ცვლილებები ხდება, გსურს ხოლმე გარკვეულწილად აპოკალიფტური სურათის დახატვა. მე ვიტყოდი, რომ ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, რომელიც არის ერთ-ერთი აუცილებელი შემადგენელი ნაწილი იმისთვის, რომ პროგრესი იყოს შეუქცევადი და განახლება, ვთქვათ, როგორც საკადრო პოლიტიკის მიმართულებით, ამაში ცუდი და საკურველი არაფერი არ არის. თქვენ მაგალითად მიესალმებით, რომ ღარიბაშვილი დაინიშნოს შინაგან საქმეთა მინისტრი. როცა იყო გიორგი შინაგან საქმეთა მინისტრი, იყო ძალიან კარგი მინისტრი. არის ძალიან კარგი პოლიტიკოსი, ჩვენი გუნდის წევრი, რატომ არ მიესალმები ორთავე ხელი. როცა იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, ბატონ ირაკლი, თქვენ გახსოვთ მაშინ ზოგიერთების ნავაშკაცარი, ნაპოვნი კასრების თემები, 10,000-ობითი ჩაწერილი ფაილი. როგორ მიიღო გადაწყვეტილება მაშინ და ხელისუფლება, მაშინ იყო მთავრობის წევრი ირაკლი, როგორ განადგურდა ეს ფაილები
იმისთვის რომ თქვათ მსგავსი რამ ვიღაცას კიდე თავში არ მოეფიქრებინა. ძალიან დადებითი პიროვნება და ძალიან წარმატებული მინისტრი იყო და რატომაც არ მივესალმები. გახარია თუ პრემიერ-მინისტრი გახდება, ეს გუნდის შიგნით გადასაწყვეტია და რა თქმა უნდა ამასაც მივესალმები. სამთავრობო ცვლილებების შესახებ არაფერი იციან არც მინისტრთა კაბინეტის წევრება. ვერ გეტყვით, არა მაქვს არანაირი ინფორმაცია. ბოდიში. მე ვერაფერს ვერ გეტყვით სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით არ მაქვს ინფორმაცია. მადლობთ. მთავრობის წევრებმა არიციან, რომ მათ მეთაურს ცვლის მინისტრი, რომლის არათუ დაწინაურებას, არამედ თანამდებობიდან გადადგომას რამდენიმე თვეა საზოგადოების ნაწილი და ოპოზიცია ითხოვს. გიორგი გახარიას შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ყოფნას უკავშირდება 20 ივნისს გავრილოვის პარლამენტში ყოფნის გამო პარლამენტის წინ გამართული აქციის დარბევა, ოპოზიციონერი ლიდერების დაკავება, TBC-ის დამფუძნებლების წინააღმდეგ დაწყებული სამართლებრივი პროცესი, ხაზარაძისთვის გაგზავნილი 3 პუნქტიანი წერილი. ამ ჩამონათვალშია პანგესის მოვლენები და გამოუძიებელი საქმეები. მათ შორის ხორავას ქუჩის საქმე და TBC ბანკზე განხორციელებული კიბერთავდასხმა. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური და ზუგდიდის მერის არჩევნები. 13 მაისის ღამის კლუბების დარბევა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ გიორგი გახარიას გაპრემიერება რუსული დავალების შესრულებაა და ამ ნაბიჯით ბიძინა ივანიშვილი უკვე ღიად და ცხადად იტყვის, რომ ქართული ოცნება პუტინის მორჩილებაშია. საკუთარი ტყავის გადარჩენაზე ფიქრობს ივანიშვილი. გახარია იქნება, ეს არის პირდაპირ ბრძოლა ამორჩეულის დიდ ნაწილთან, უმრავლესობასთან. ეს არის პირდაპირ, მე რუსებთან ერთად ვარ, მე ავტორიტარულ რეჟიმთან ერთად ვარ, რუსეთში გამოსდილი კაცი მყავს, პატრიოტთა ალიანსი მყავს და გახარიაც მყავს. საპარლამენტო არჩევნების წინ მას სჭირდება ფსევდო ახალი სისხლი. და ეს ფსევდო ახალი სისხლი იქნება კარგად დაძველებული და მოკლედ დაზმარებულია ეს სისხლი და უშვილს. დასავლეთთან ურთიერთობაში პრობლემა გაჩენილი ოცნების მთავრობამ რუსეთისკენ რომ გაიხედოს საარჩევნო რაღაცა ენერგიების მისაღებად, თავადვე ჩაიდინეს სისულელეები და ფრენები შეწყვიტა რუსეთმა. ახლა შესაძლოა რაღაცა დათმობების სანაცვლოდ რუსეთმა ფრენები აღარ გინოს და საქართველოს მთავრობამ ქართველ ხალხს ეს მიყიდოს როგორც მთავრობის დამსახურება. ანუ ის რაც თავისი სისულელით დაკარგეს, ეხლა რაღაცა სხვა რაღაცის ფასად უკან დაიბრუნო და თქვა რომ რამაგრები არიან. იმიტომ რომ გავრილოვის ეპიზოდი, მან მისი ჩამოყვანაც და მისი ისე გარდება ქვეყნიდანაც, რამაც რუსეთი გადარია, ეს არის მთლიანად ქართული ოცნების და ივანიშვილის კისერზე. ახლა ის მიდის არა წინ, არამედ უკან. ხედავთ კადრების თვალსაზრისითაც მიდის უკან და ბოლოს ჩავა ალბათ 2011-2010 წლებში, როდესაც ის იყო თავად გასული სახელმწიფო საჯარო სისტემიდან. გახარიას დაწინაურება ეს არის საზოგადოების შეურაცხყოფა, მაგრამ ეს არის მთლიანობაში ქართული ოცნების რადიკალიზაციის ახალი ტენდენცია, რომელიც თქვენმა ტელევიზიამაც იგრძნო კიბერთავდასხმებით და თქვენი დირექტორით ბატო წერეთლის დაბარებით იგრძნო, რუსთავი ორმა იგრძნეს, მოქალაქეებმა იგრძნო ოპოზიცია, ზოგადად ბიძინა ივანიშვილს აი ამ ბოლო საარჩევნო წელსში პროცესები მიყავს რადიკალიზაციისკენ, ამიტომ ჩვენი ყველას ამოცანა ამ ქვეყნის მშვიდობის და თავისუფლების სურვილების ამოცანა არის, რომ ვიფიქროთ ეს წელი მშვიდობიანი პროტესტი როგორ იყოს ისე ორგანიზებული, რომ არ დაუთმოთ ეს ქვეყანა ბიძინა ივანიშვილს. ყველანი უკვე ჩაცურდნენ ამ რუსულ ნარატივში და თავიდან ბოლომდე ვემსგავსებით აბსოლუტურად ყველანაირში მიტინგების, დარბევიდან პოლიტპატიმრების ჩათვლით ვემსგავსებით რუსეთს. ხელისუფლება ემზადება უფრო დიდი რეპრესიების. შეიძლება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების. ჩვენთვის ისინი ყველანი სირაძეები არიან, ახლა ვისაც დანიშნავენ. თუ ახლა ამ სირაძეებს და გახარიებს მოიყვანენ უკან, მაშინ მე იმედი არ მაქვს ამ ქვეყანაში არჩევნები ჩატარდება. ცვლილებები უნდა მოხდეს თავად ბიძინა ივანიშვილის გონებაში. მან უნდა დააწყნაროს სიტუაცია, გაუშვას ყველა პოლიტპატიმარი და დაჟეს დიალოგის მაგიდასთან. შემდეგ 20 ივნისი ილუსტრაცია იყო, რომ ისინი ეკეთებიან რუსებს და პრაქტიკულად დღეს ეს დავალებას თუ აქ გახარიაზე ახლა საუბარი არის პირდაპირ გავრილოვების და ლავროვების და იმის დავალება, რომ აქ უნდა იყოს გინდა თუ არა გახარია. კრიზისის თავიდან აცილება ხარობის შესვლით ხდება ხოლმე მინერალურად. დღეს ერუშველის ამ გიორგი გახარიას პოსტზე ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკაში 5 აპრილს დაბრუნებული ირაკლი ღარიბაშვილის დანიშვნა აქვს განზრახული. გახმაურებული და გამოუძიებელი საქმეების ჩამონათვალით გახარიას არც ღარიბაშვილი ჩამორჩება. ოცნების მთავრობის პირველ შინაგან საქმეთა მინისტრს დაპირების და პირად კონტროლზე აყვანის მიუხედავად არ გამოუძიებია ბარბარე რაფალიანცის საქმე. მისი სამთავრობო თანამდებობაზე ყოფნის პერიოდს ემთხვევა ინტერნეტში ჰაკიმ ფაშას სახელით გავრცელებული ფარული ვიდეო მასალა. სამარ ჩუკოტაევის საქმე, კორცხელის ინციდენტი. ოპოზიცია მისი თანამდებობაზე ყოფნის
საქართველოს მას პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებდა და საუბრობდა მისი ცოლის ნათესავებთან დაკავშირებულ კორუფციულ სქემებზე. ირაკლი ღარიბაშვილის სახელს უკავშირდება ჟურნალისტებისა და პოლიტიკოსების ფარული კადრებით შანტაჟი, შეტევა არასამთავრობო ორგანიზაციებზე. ის დღემდე სიმაგრთან ერთად ითვლება ეგრეთ წოდებული კახური კლანის ლიდერად. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი გუნდში ვერ იპოვის იმაზე მეტად მორჩილ კადრს, ვიდრე ირაკლი ღარიბაშვილია. უკეთესი რამ შეუძლებელია ივანიშვილმა მიართვას პუტინს, თუ არა ვერ შემდგარი საქართველოს. ივანიშვილს სჭირდება ძალოვან უწყებებში უსიტყვოდ, უპირობოდ შემსრულებელი და ერთგული ხალხი. მისი დავალებებისა, მისი კაპრიზებისა და სხვა არაფერი. მან კარგად იცის, რომ ღარიბაშვილი ასეთია. მშვენივრად იცის, რომ გახარია ამ ხრივ გამოცდილია. უკეთეს ალბათ ვერც იპოვის. გარდა იმისა, ღარიბაშვილი რო არის სამარცხვინო ფიგურა და მას ასე ვთქვათ ძალიან ცუდად უყურებს ქართული საზოგადოება, ღარიბაშვილი ასევე იყო სამარცხვინო ფიგურა საერთაშორისო ასპარეზზე. მისი ვიზიტები დასავლეთში იწვევდა შოკს ჩვენი დასავლელი პარტნიორების, მისი არაკომპეტენტურობა, მისი აროგანტულობა და ზოგადად გაუგებარი იყო, როგორ შეიძლება და მსგავსი ადამიანი პრემიერ-მინისტრის პოსტს იკავებდეს და თუ ღარიბაშვილს გაეზარდა, ასე ვთქვათ, რაღაცა წონა პოლიტიკურ ასპარეზზე, ეს ასევე იქნება ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სილის გაცდა ჩვენი დასავლელი პარტნიორების. სახელისუფლებო გუნდში გადაადგილებები სექტემბრის დასაწყისშია მოსალოდნელი, თუმცა ცვლილებები შემოდგომაზე მხოლოდ ამით არ სრულდება. სექტემბრის ბოლომდე პარლამენტმა უზენაესი სასამართლო უნდა დააკომპლექტოს. გავრცელებული ინფორმაციით, უმაღლესი ინსტანციის თავმჯდომარის პოსტს მოქმედი გენერალური პროკურორი და ბიძინა ივანიშვილის ყოფილი პირადი ადვოკატი შალვა თადუმაძე დაიკავებს. საკონსტიტუციო სასამართლოს კი ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე უხელმძღვანელებს, რომელსაც პირველი კანონმდებლის როლზე უარის თქმა მას შემდეგ მოუწია, რაც მისი ადგილი საქართველოს პარლამენტში რუსმა დეპუტატმა სერგეი გავრილოვმა დაიკავა. ის რაც აგვისტოს ომს გადაურჩა, დღეს გუგუთიანტკარელები იძულებულები არიან საკუთარი ხელი დაანგრიონ. ამისათვის ოკუპანტებმა ოჯახებს სამდღიანი ვადა მისცეს. რუსული ოკუპაციის შედეგად მავთუხლართების მიღმა რაზმაძეებისა და გუგუტიშვილების სახლები მოხვდა. სოფლის ტერიტორიის რა ნაწილამდე მივა რუსების საოკუპაციო ბოძები არავინ იცის. სოფელმა შესაძლოა წყლის რეზერვუარიც დაკარგოს. სოფელ გუგუთიანტკარის მოსახლეობა ოკუპაციას ვერ ეგუება. ადგილობრივები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. როგორ ირღვევა გადაადგილებისა და უსაფრთხოების უფლება აგვისტოს ომიდან მე-11 წლის თავზე. ნინო ელიკაშვილი მოგიყვებათ. და ჩვენ ამ სიუჟეტს რამდენიმე წუთში შემოგთავაზებ, თუმცა მანამდე. არც პრემიერ-მინისტრი, არც პრეზიდენტი და არც პარლამენტის თავმჯდომარე, იქ სადაც რუსის საოკუპაციო ძალები მე-10 დღეა ქართულ მიწებს იტაცებენ და ტერიტორიას მავთუხლართებით ღობავენ, ქვეყნის პირველი პირები არ გამოჩენილან. მაშინ, როდესაც სოფელ გუგუთიანტკარში მოსახლეობა შველს ითხოვდა მამუკა ბახტაძე აბაშაში ფერმერებს ფაროსანაზე გამარჯვებას ულოცავდა. თუ დააპირებს, გაიგებს, სწორედ ასეთი პასუხი მივიღეთ დღეს პრეზიდენტის მრჩევლის მხრიდან კითხვაზე, აპირებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი ადგილზე ჩასვლას ან რაიმე განცხადების გაკეთებას მორიგ ოკუპაციაზე. რუსული ოკუპაციის ახალ წერტილთან დღეს ადგილობრივების გვერდი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები იდგნენ. გორის მერი კი გუგუთიანტკარში მას შემდეგ ჩავა, რაც გონიოში დაისვენებს. რაფასი აქვს ქვეყნის პირველი პირების დუმილს ალექსი მეგრელიშვილი მოგიყვებათ. მიუახლოვდა დასასრულს და წლევანდელი წელი არის გარდამტეხი. მაშინ, როდესაც შუაგულ ქართლში მოსახლეობას ოკუპანტი უტევს და სახლების დასაცლელად მხოლოდ 2 დღე დარჩათ, ამ დროს ქვეყნის პრემიერი აბაშაში ფაროსანას ებრძვის. პრეზიდენტი შვებულებაშია. პარლამენტის თავმჯდომარე აფხაზეთის ომის ვეტერანებს ხვდება. გორის მერი ქობულეთში ისვენებს. მაშინ, როდესაც რუსთავიორის ჟურნალისტის პუტინისადმი შეურაცხმყოფელ განცხადებას პრეზიდენტის, პრემიერის, პარლამენტის თავმჯდომარის, თბილისის მერის უსწრაფესი რეაგირება მოჰყვა, ხოლო საგარეო საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო დონეზე დროული რეაგირება ითხოვა, გუგუტიანტკარში არსებულ ვითარებას ქვეყნის პირველი პირები არც ადგილზე გაცნობიან და ახალი ოკუპაციის დასაგმობად არც ერთი ოფიციალური განცხადება არ გავრცელებიათ. როცა დააპირებს გეტყვით, ასე გვიპასუხეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში კითხვაზე, თუ რატომ არ აკეთებს განცხადებას ოკუპაციაზე ქვეყნის მთავარსარდალი. თუ გეგმავს პრეზიდენტი რაიმე განცხადების გაკეთებას გუგუთიანტკარში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. პრეზიდენტი თუ დააპირებს, როგორც ყველა თქვენც ასევე გაიგებთ აუცილებლად. ანუ ამ ეტაპზე დაგეგმილი არ არის? როგორც გააკეთებს განცხადებას, თქვენც გაიგებთ.
ხელისუფლების უმაღლესი რანგის წარმომადგენლების დუმილს კი პრემიერ-მინისტრი დეზინფორმაციას უწოდებს და აცხადებს, რომ შერიგების საკითხებში სახელმწიფო მინისტრი საოკუპაციო ზოლთან სწორედ მისი დავალებით იმყოფებოდა. მამუკა ბახტაძე დაპირების მიუხედავად ამ დრომდე არ ჩასულა საოკუპაციო ზოლთან, თუმცა ამ დროის განმავლობაში სტუმრობდა ქვეყნის სხვადასხვა რეგიონს. ეს არის დეზინფორმაცია და ტყუილი, რაც თქვენ ახლა კითხვაში შინაარსი დასვით. ვინაიდან, როდესაც კი დაიწყო ეს პრობლემა, სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები იყვნენ ადგილზე 24 საათიან რეჟიმში. ჩემი თხოვნით, როგორც კეთი ციხელაშვილი, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, დიპლომატიური კორპუსი, რომელიც დღეს ადგილზე იყო ჩასული და ყველამ თავის თვალით დაინახა სამწუხაროდ კიდევ ერთხელ როგორ აგრძელებს რუსეთი ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციას. ხელისუფლების პირველი პირების სიჩუმემ ოპოზიციის მწვავე კრიტიკა დაიმსახურა. საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიცია თანხმდება, რომ საქართველოს ხელისუფლების სიჩუმე ოკუპანტს ქართული მიწების დასაპყრობად უფრო მეტად წაახალისებს. მართველი გუნდის ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ დუმილი პუტინის დაკვეთა და მართველი გუნდი დაკვეთის კარგი შემსრულებელია. ეს არის კოლაბორაციონისტი პუტინის გეგმის შემსრულებელი ხელისუფლება, რომელიც ბუნებრივია პუტინის აგრესიულ ნაბიჯებზე ვერ ირეაგირებს, არამედ ირეაგირებს ჟურნალისტის გინებაზე, რომელსაც არ უნდა და არ შეუძლია პუტინს ის პასუხისგებლობა დააკისროს, რაც მას ეკისრება ომის გაჩაღებაში. ამ მართულხარდების ბოძების გაბმა დაიწყო დაახლოებით 1 კვირის წინ, 10 დღის წინ, იმ მომენტიდან უნდა ყოფილიყო საგანგაშო ყურადღება პრემიერის, პრეზიდენტის, ყველა მინისტრის საერთაშორისო თანამეგობრობის იქ ადგილზე, რაც იზავდა ორ რამეს. პირველი, რუსებს დაუჯენდა ფასს, შეიძლება გარანტირებულად ვერ შეგვეჩერებინა, მაგრამ შანსი იყო რომ შეგვეჩერებინა და მეორე, მოსახლეობას არ დატოვებდა მარტო ან საფრთხის წინაშე და ისინი იგრძნობდნენ სახელმწიფოს გვერდში დგომას. დღეს ეს ყველაფერი არის დაგვიანებული. პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარის პრემიერს მართლა სჯერა იმ ვერსიის, რაც იმედმა გაავრცელა და მართლა გონია რომ თუ ხმას ამოიღებენ, რუსეთი უფრო გაბრაზდება და რეალურად დაგბომბავს სინამდვილეში და ამიტომ არიან გაჩუმებულები. სხვა ახსნა ამას არ აქვს. პრეზიდენტი როდის იყო ადეკვატური ამ შემთხვევაში? ჩვენ ხედავთ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ საერთოდ მას პოლიტიკა არ საინტერესებს, რაღაც ბაღებში დასეირნობს, ბაღებს ათვალიერებს, ატამსკრებს და აქედან და როდესაც ქვეყნის მნიშვნელოვან საკითხებზე მას კითხავს უსმენს, საერთოდ ამბობს, რომ არ აინტერესებს პოლიტიკა და ვინაიდან მას კონსტიტუციით არ ეხება, მსგავსი რამ უბრალოდ გაუგებარია ხალხის რჩეული ადამიანი და პრეზიდენტთან რა გიკვირს საერთოდ, ან რას მოველით, როდესაც წინა საარჩევნოდ ის იძახდა, რომ საქართველოს ომი დაიწყო. მინიმუმ ეხა ჩვენ არ ველით მისგან რაღაც სასწაულს, მაგრამ ის რომ პრეზიდენტი უნდა გამოვიდეს და მხარი მინიმუმ უნდა დაუჭიროს იმ ადამიანებს, ვინც უკვე პრობლემის წინაშე დგანან და მაქსიმუმ თქვა ამ შემთხვევაში გამაერთიანებლის ფუნქცია შეასრულოს, იმიტომ რომ კონსტიტუციაში მისი ფუნქციაც ეს არის. იმის გამო, რომ პრეზიდენტი, პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარე გუგუტიანთ კარში არსებულ ვითარებას ადგილზე კვლავ არ გაცნობიან, საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ საპარლამენტო უმრავლესობაში. ივანიშვილის თანაგუნდელები თვლიან, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზაცია საკმარისია და ქვეყნის უმაღლესი პირების ადგილზე ჩასვლა გადაუდებელ აუცილებლობას არ წარმოადგენს. ჩვენთვის თავარი მიზანი დღეს რაც არის და თავარი გარანტია იმისი, რომ მსგავსი საკითხების პრევენცია და მოგვარება ხდებოდეს, ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის ძლიერი მხარდაჭერა. აქედან უნდა ვიყოთ მიმართულებით და ამისი ერთ-ერთი დამადასტურებელი ფაქტის არის ზუსტად ის განცხადებების დღეს საქართველოში სხვადასხვა ჩვენი პარტნიორი ქვეყნების ელჩებმა გააკეთეს. პრემიერის პოზიცია, მთავრობის პოზიცია არის ძალიან აშკარა. თვალშები მინისტრი იყო ჩასული კონკრეტულად, არაერთი განცხადებების გაკეთდა, საჯაროდ და შეფასებებიც გაკეთდა, რაც თავარია მთავრობა მუშაობს იმაზე, რომ უზრუნველყოს ის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ საერთაშორისო სამართლის პრინციპების, ასე ვთქვათ, პერსპექტივიდან დავინახოთ ის პროცესი, რაც ხდება. საერთაშორისო მთავრობა არის იქ, სადაც საჭიროა და აკეთებს იმას, რასაც ამ ეტაპზე არის მნიშვნელოვანი და რაც არის გასაკეთებელი. ჩავალ არ არის პრობლემა, ასე უპასუხა დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმა. ჟურნალისტის კითხვას განმუხტავდა თუ არა სიტუაციას მისი გუგუტიანთ კარში ჩასვლა. დავით ზალკალიანმა განაცხადა, რომ ახლა ყველაზე მთავარი საერთაშორისო პარტნიორები
მკვლევარებთან კომუნიკაცია. მინისტრმა რუსეთის ფედერაციას უკანონო ქმედებების შეწყვეტისკენ გუგუტიანთკარის ყოველდღიური ბორდერიზაციის შემდეგ მხოლოდ მე-9 დღეს მოუწოდა. მაშინ, როდესაც მისი უწყება ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც გიორგი გაბუნიას განცხადებაზე საერთაშორისო პარტნიორებს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებდა. ავარია ის იმ ამოცანის შესრულება და იმ დავალების შესრულება, რაც მე გამაჩნია როგორც საგარეო საქმეთა მინისტრი, ჩავალ, ყველაც ჩავალ, დღესაც ჩავალ, არ არის პრობლემა. იქ იყო ასევე ჩემი მოადგილე და მუდმივად იყვნენ იქ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. მაშინ, როდესაც პრეზიდენტი და გორის მერი შვებულებებში არიან. გუგუტიანთკარში სიტუაციის ადგილზე გასაცნობა დღეს იაპონიის და სხვა ქვეყნების ელჩები ჩავიდნენ. დიპლომატებმა რუსული აგრესია კიდევ ერთხელ დაგმეს. ნამდვილად შეშფოთებული ვარ არსებული ვითარებით. იაპონია ეწინააღმდეგება საქართველოს საერთაშორისო აღიარებული საზღვრების შეცვლას. ოჯახების გაყოფა ძალიან სერიოზული პრობლემაა. ასე რომ ნამდვილად მესმის და დიდი თანაგზობა მაქვს დაზარალებული ოჯახების მიმართ. იმედი მაქვს, რომ სიტუაცია რაც შეიძლება მალე გამოსწორდება. რასაც აქ ხედავთ, ღრმა შეშფოთებას იწვევს არა მხოლოდ პოლიტიკური ან სამხედრო შედეგების გამო, არამედ ჰუმანიტარული თვალსაზრისით. ჩემთვის ძნელია იმის შეფასება, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას საქართველოს მთავრობამ. მიმაჩნია, რომ საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლა სასარგებლო იქნება. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც საქართველოს ხელისუფლების პირველი პირები რუსულ ოკუპაციას ღიად არ პასუხობენ. ასე იყო ერთი თვის წინათ, როდესაც რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ემბარგოსგან თავის შეკავებასთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლების მადლობები მოჰყვა. თუმცა ამავდროულად ვლადიმერ პუტინმა ქართული მხარე აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გენოციდში დაადანაშაულა, რაზეც ოცნების ხელისუფლებას ამ დრომდე პასუხი არ გაუწია. და ახლა შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც მომზადა ნინო ელიკაშვილმა თუ რა ხდებოდა დღეს მთელი დღის განმავლობაში გუგუტიანთკარში. ეს ფოტოები დღეს სოფელ გუგუტიანთკარშია გადაღებული და ასახავს თუ როგორ ანგრევს საოკუპაციო საზღვართან საკუთარი ხელით გივი რაზმაძე საკუთარ სახლს. ფოტოსურათები რუსეთის აგრესიული პოლიტიკისა და ახალი ოკუპაციის გაგრძელების სიმბოლოდ დარჩება. გივი რაზმაძის ნაკვეთებში ახლა რუსული ბოძებია დამონტაჟებული. მისი სახლი ოკუპანტების მიერ გავლებული ახალი ეგრეთ წოდებული საზღვრის მიღმა დარჩა. ის რაც აგვისტოს ომს გადაურჩა რაზმაძეები იძულებულები არიან დღეს საკუთარი ხელით დაანგრიონ. დანგრეული სახლიდან გამოიტანეს აგური და რკინის ნაწილები, რომელსაც მათი თქმით ჯარში ჩააბარებენ. ოკუპანტებმა სახლების დაცლისთვის მათ სამდღიანი ვადა მისცეს. ლავრენტი გუგუტიშვილი ამბობს, რომ თავის მიწა-წყალზე აშენებულ სახლს არ დაანგრევს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ცხოვრებისთვის ყველა პირობა არ აქვს. რაზმაძეებისა და გუგუტიშვილების მრავალსრულიანი ოჯახები მთავრობას დახმარებით მიმართავენ. რუსებმა მოუწა 3 დღე და მე 2 დღე უთხარი. დღენახევარი უпроსტოდ უთხარი და 3 დღეს გაძლევთო დროსაო გაიტანოთ. და გუშინ რა გამოიტანეთ აი კონკრეტულად რა გადაასწრეთ? არა, პლაშატკის ისინი. ბალკები და ის ხრახლინი დავშალე წამოვიღე პლაშატკა. ის შემდეგ შევდიოდი რაღაცა მოსავალი გამოვქრა და ეხლა საერთოდ არ შევალ შიგნით. ვერ შევალ, ყველგან ვაფშე საერთოდ არ შევალ. ეგ იყო ჩემი სახლი კარი სულა მისული მოსვლისა ის სხვა არაფერი ადგილი აღარ მაქვს როაში. რა უნდა დავაპირო ბა? აღარ სახლი მაქვს, აღარ ბაღი არაფერი. აღარ ეს სოფელს ავკარგავს სულა და სოფელში ვეღარ შემოვა. მე მამა ჩემის აშენებულს მე არ თითს არ დავადებ, არ დავაგე. თუ დასანგრევია ისე თვითონ დააგრი. მე არ დავაგე. შევდიოდით აქამდე ამ სახლში? შევდიოდი. სანამ უკვე მართულ ხართებს გააბავდნენ გივი რაზმაძე გივი სახლის ზემოდან გადიოდა საზღვარი. ჩვენ ჩვეულებრივ შევდიოდით, გავდიოდით მაგათ. ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის მე ვთხოვ, რომ მოხდენო ხალხს მოხდენო საერთოდ და ჩვენს მოხდენონ, არ ვიცი, აი სხვა რა ვთქვა. მიაწვდინებ სოფლიოს ხმარ, ჩვენ რა სატანჯველში ვართ. მე ვცადე მაგათი გაჩერება არა, მე მტყვეთ ვიყავი აყვანილი რუსული ჩექმა მომხვდა საშილად მაწამეს, მაგრამ სოფელი არ დამიტოვებია ეხლაც ამ ხნის გალი ვარ არ დავტოვებ, მაგრამ შვილებს და შვილიშვილებს რა უთხრათ იმ დევნილებს თუ არ დავეხმარებით, ძალიან აქ გთხოვთ, მიაწვდინეთ მსოფლიოს ხმა, მიაწვდინეთ.
აი აქა ვარ მე დამწვარი სახლის პატრონი. ეთერ გუგუტიშვილმა რუსული ჩექმა და ოკუპაცია ჯერ კიდევ 2008 წელს საკუთარი თვალით ნახა. ოკუპანტებმა მას გადაუწვეს სახლი, დაატოვებინეს სახლკარი და საკუთარ სამშობლოში დევნილად აქციეს. დღეს მას ხელისუფლებასთან ერთადერთი თხოვნა აქვს მინიმალური პირობები არსებობისთვის. საოკუპაციო ხაზთან აცრემლებული გუგუტიანთ კარელები უყურებენ ბაღებს, საკარმიდამო ნაკვეთებს და სახლებს, სადაც რამდენიმე დღის წინ შესვლა ჯერ კიდევ შეეძლოთ. მათთვის დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრა იმედის მომცემი აღარ არის. ვინაიდან მსგავს სიტუაციაში პირველად არ არიან. 2013 წელს ოკუპანტებმა მავთუხლართებით მათი სახლები შუაზე გაყვეს. გუგუტიანთკარში ხელისუფლების წარმომადგენლები მაშინაც ჩავიდნენ, თუმცა ადგილობრივების თქმით მათთვის არაფერი შეცვლილა. ბოლო 7 წელია ცხოვრება საოკუპაციო მავთუხლართებში გახვეულ სოფელში გაუსაძლის პირობებში უწევთ. ყოველგვარი არა ადამიანური ცხოვრებით 11 წელი ვიტვინე. აი მინდოდა მე თქვა ჩემი მომავალი როგორ გესახებათ. მე იქიდან უნდა გამასვენო. მე დიდი ოპერაცია გავიკეთე და ამ ხანაგებს უთხარი რომ არ მოხვიდეთ, არ ვნახოთ. რატო თინა და იმიტომ არ მინდა ვნახოთ. არ მინდა დაინახოთ რა პირობებში ვცხოვრობ, იტყვით თქვენ შე რა ადამიანი ყოფილხარ. გავიდა 7 წელიწადი. იგივე მეორდება. ისევ ქვეყნის ელჩები, დიპლომატები, თავრობის წარმომადგენლები, ოპოზიცია, არაოპოზიცია, ისევ ერთი ამბავია, ისევ ისა. როდემდე უნდა გაგრძელდეს. რუსების ამბავია. საოკუპაციო რეჟიმის მიერ ეგრეთ წოდებული საზღვრის გავლების გამო შესაძლოა ოკუპირებულ ტერიტორიაზე სოფლის მთავარი სარწყავი არხით მოხვდეს, რის შედეგადაც ადგილობრივები წყლის გარეშე დარჩებიან. ახლა გუგუტიანთ კარელებისთვის მთავარი საზრუნავი სწორედ წყალი გახდა. მათი თქმით, თუ ამასაც დაკარგავენ, სოფელში ცხოვრება შეუძლებელი გახდება. ოკუპაციის ფონზე კი ზოგიერთ ოჯახს სოციალური დახმარებაც მოუხსნეს. როგორც იყო ის ხანი აღარ იქნება. Bravo, papa, რა თქვენს? აქეთი წევში რა გითხრა. ეს წყალიც უკვე მოხდა, იქით მოხდა, იქით რა წყალი მოდის. იმათ ხარეზე მოყვა. ცხინვალის ხარეზე, ცხინვალის რაიონისა. სოციალური ბევრს მოუხსნეს და ჩვენ მეც მომიხსნეს. ბევრს მოუხსნეს, ზოგს აქ რა, ზოგს არა. კი არა, აი ესეთი ქულა ჩამოვიდა, რომ 10 ლარები უნდა დაენიშნათ, 2 ყავდა მაშინ, ეხლა მესამე მიემატა ბავშვი. ის 10 ლარიც დაინანეს, აღარ დაგვინიშნა, იქ მოვიდა ისა და სანიშნად. რაღაცა მიზეზი იპოვა, მიედო, მოედო. და ის 10 ლარები თვეში 10 ლარი ბავშვებისთვის დაინანა. ის 50 გახდებოდა. ისიც კაი იყო ამ ბავშვებისთვის, მაგრამ არ დანიშნა. აი ამ სოფელი რო ამ გაჭირვებაში არის. ცოტათი შეგვიმსუბუქონ ეს გაჭირვება. აი იმ ვაუჩერები რო დაგვირიგეს 200 ლარიანი. მართალია ის იმაზეც რა თქმა უნდა კმაყოფილები არა ვართ, მაგრამ რაღა მოვწამლოთ იმითი, როცა აღარაფერი არის ზედა. აი იმის მაგივრად ხო შეეძლოთ რო კვების ვაუჩერები დაერიგებინათ და საკვები აგვეღო, არ გვერჩივნა იმითი. წამლის ფული მართლა გვიჭირს ყოველთვის. ხანს ესხულობ, ხან რაღაცა რო, ხან ბევრჯერ ისეთი რამეები მინდა რომ არ არის საშუალება რომ ძირადღირებული წამლები ვიყიდოთ და გაჭირვებაა ყოველთვის. მოგვიხსნეს გენაცვალე. დიდი ბინააო, ფართობი და ფართობი რა შუაშია, როცა გექტარი იქით დაგვრჩა. ძალიან გაჭირვებაში ვართ. ნაკვეთები აღარ გაგვაჩნია და თუ არ მოიყვან სოფელში და არ გაყიდი, რითინა ისარგებლო. სოფელი იმისაა, რომ ხილს წაიღებ, გაყიდი რაღაცა და ის ფულით სხვა რამეში გამოიყენებ. აგერ წეღან ბოდიში და ნაგვის ფულით მოვიტანეს 15 ლარები და რითი გადავიხადოთ, არც სოციალური გვაქვს, არც პენსია გვაქვს, არც სამსახური გვაქვს და ეს ხილიც დაისეტყვა. რითი გადავიხადოთ, აი ვერ წარმომიდგენია. სოფელ გუგუტიანთკარის მცხოვრებლები რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას ყველაზე ახლოს გრძნობენ. რუსული ოკუპაციის შიშისა და გაუსაძლისი პირობების გამო ხელისუფლებას დახმარებისთვის ბევრჯერ მიმართეს. თუმცა დღეს, როდესაც ოკუპანტებმა აგვისტოს ომის ტკივილი კიდევ ერთხელ განუახლეს და ბორდერიზაციის დაწყებიდან მეათე დღესაც ქვეყნის პირველი პირები მათ მოსაკითხად არ ჩასულან, დახმარების იმედი აღარ აქვთ. კითხვაზე თუ რისი თქმა სურთ დღეს ქართული ოცნებისთვის ომგამოვლელი გუგუტიანთკარელები ასე გპასუხობენ. აი ისინი რომ მოდიან და ვინ თითოეული ისა დაცვა რო დაძდენთ ეშინიათ ხო? მე და თითოეული აი ეს ადამიანი რკინა ხო არ არის, ჩვენ არ გვეშინია? ჰა? ნუ დასევენ იმათა დაცვას, გამოვიდნენ წესიარათა და იარონ, აბა თუ არ ეშინიათ. ისი თქმა გსურს? არაფრის აღარ ამსურს. გული მტკივა რო ვიხედები, აი აგრა ის ჩემი სახლი აგრა.
ექვე ზედ იმაზე ვარ საზღვარზე მე იმისი მეშინიანი საღამოთი რო დავიძინო დილით ამ ტყვეობაში არ მოხვდე ემ გახრიოგებულ სოფელში რო ადამიანი ცხოვრობს ამას ყურადღების მიქცევა აი თანადგომა არ უნდა რის თქმა უკვე ნერვები აღარ ამყოფნის რა რის თქმა უნდა მსურდეს არაფრის აბსოლუტურად არაფერი არაფრის მოლოდინი არ მაქვს საერთოდ აბა ეს მოლოდინი უნდა იყოს ევიენ ხელისუფლებიდან თუ ჩამო ხელისუფლებიდან თუ ხელი იყვნენ და რა პასუხი გაქცეს რა პასუხი რა უნდა მოვითმინოთ და ვითმენთ აბა რა უყოთ ჩვენზე ითი გზა არ არის არაფერი და მოგიხდებათ ამის მოსმენა კიდევ ბევრი საათი რა არ წავალთ აქედან სანამ არ გადაწყდება ეს საკითხი არ მისიან ასე რუსული ოკუპაციის გასაპროტესტებლად ჩასული სამოქალაქო აქტივისტები დღეს სოფელ გუგუტიანთკარის შესასვლელში სამართალდამცველებმა არ შეუშვეს მიზეზი სოფელში უსაფრთხოების გამკაცრებული ზომებია აქციის სირცხვილეს წევრების განცხადებით პოლიცია მათ გადაადგილების უფლებას უზღუდავს იმ ტერიტორიაზე რომელიც საქართველოს მიერ კონტროლირებადია მათ სიმბოლურად ბლოკპოსტთან საქართველოს დროშა გაშალეს რის შემდეგაც გორის მერიისკენ გაემართნენ და გორის მერის კონსტანტინე თავზარაშვილის შებულებაში გასვლა გააპროტესტეს თავზარაშვილმა თქვა რომ სოფელ გუგუტიანთკარში სადაც ბორდერიზაციის პროცესი მიმდინარეობს შებულების შემდეგ ჩავა ამის გამო სამოქალაქო აქტივისტებმა მერიის შენობაზე ანტისაოკუპაციო სიმბოლური სტიკერები გააკრეს რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა სოფელ გუგუტიანთკარში ახალი ეგრეთ წოდებული საზღვრის გავლება სიმბოლურად 7 აგვისტოს დაიწყეს. ზუსტად იმ დღეს, როდესაც 11 წლის წინ რუსული ბაზები საქართველოს სოფლებს ბომბავდნენ. ვითარების გასაცნობად სოფელ გუგუტიანთკარში ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები ბორდერიზაციის დაწყებიდან 9 დღის შემდეგ ჩავიდნენ. ამ დრომდე არ მოუკითხავთ გუგუტიანთკარელების ბედი საქართველოს პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს. პირველი პირები ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე მხოლოდ დედაქალაქიდან საუბრობენ. გუგუტიანთკარელები კი ვარაუდობენ, რომ ოკუპანტები მალე მათ სარწყავ არხებსაც მიიტაცებენ. პარლამენტი მორიგის სკანდალური სიის მოლოდინშია. ფარსი და დემოკრატიულობის ფასადის შექმნის მცდელობა. ასე ფასდება ერთვიანი ხმაურიანი გასაუბრების პროცესი. შერჩეულია თუ არა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატები, საბჭოს არამოსამართლე წევრები და არასამთავრობო ორგანიზაციები დარწმუნებულები არიან, რომ 50-დან 20 კანდიდატის შერჩევა მიხეილ ჩინჩალაძის სურვილის მიხედვით მოხდება. ახლა პროცესი პარლამენტში გადაინაცვლებს საკანონმდებლო ორგანოში მოსამართლეობის მსურველებს ამერიკული მოდელის მიხედვით მოусმენენ, თუმცა მანამდე როგორ იქნება ძველი სიის განახლებული ვერსია. ლუკა ხაჩიძე მოგიყვებათ. მესამე სექტორში დარწმუნებულები არიან, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატთა 20-კაციანი სია. კლანს უკვე ფორმირებული აქვს და პარლამენტში ის სია გაიგზავნება, რომელიც მოსამართლეთა გავლენიან ჯგუფს უზენაეს სასამართლოშიც გააძლიერებს. მოსამართლე წევრები საბჭოში რაოდენობრივად უმრავლესობით არიან წარმოდგენილები და შესაბამისად, სწორედ მათი ხმები იქნება გადამწყვეტი 20-კაციანი სიის ფორმირებაში. დეკემბრის სკანდალური სია საბჭოს მოსამართლე წევრებმა თავად შეადგინეს. შესაბამისად ისინი ფიქრობდნენ, რომ ეს კანდიდატები ნამდვილად იმსახურებდნენ უზენაეს სასამართლოში გამწესებას. სკანდალური 10-კაციანი სიიდან 7 პერსონა სავარაუდოდ მოხვდება ახალ 20-კაციან სიაშიც. გიორგი მიქაუტაძე, ილონა თოდუა, ლევან თევზაძე, შალვა თადუმაძე, შოთა გეწაძე, მერაბ გაბინაშვილი, თამარ ალანია, ნინო სანდოძე, გიორგი ტყავაძე, ნინო ქადაგიძე, პაატა სილაგაძე და ზურაბ აზნაურაშვილი დიდი ალბათობით იმ სიაში იქნებიან, რომელიც საბოლოოდ პარლამენტში გაიგზავნება. მესამე სექტორის წარმომადგენლები იმ ტენდენციებზე საუბრობენ, რომელიც გასაუბრებისას დააფიქსირეს. ამბობენ, რომ გასაუბრებისას საბჭოს მოსამართლე წევრები ცდილობდნენ დახმარებოდნენ საკუთარ ფავორიტ კანდიდატებს. არ მოსწონდათ, როდესაც საბჭოს არამოსამართლე წევრები კითხვებს იმ კანდიდატებს უსვამდნენ, რომლებსაც ისინი ლობირებდნენ. ასევე ზოგიერთი კანდიდატის პასუხმა გააჩინა ეჭვი, რომ საბჭოს მოსამართლე წევრებს წინასწარ ჰქონდათ კითხვები შეთანხმებული კონკრეტულ კანდიდატებთან. მიუხედავად ამისა, მესამე სექტორში ამბობენ, რომ მოსამართლეობის კანდიდატთა უმრავლესობას წარმოდგენა არ აქვს გამოხატვის თავისუფლებაზე, დისკრიმინაციაზე და საკონსტიტუციო სამართალზე, რაც პრობლემურია. თვითონ გასაუბრებების მონიტორინგისას იკვეთებოდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, როდესაც გასაუბრებაზე გამოდიოდნენ ის კანდიდატები, მაგალითად, რომლებიც წინა 10-კაციან სიაში იყვნენ და ასევე ის კანდიდატები, რომლებიც არიან მოქმედი მოსამართლეები და საბჭოს მოსამართლე წევრებს ჰქონდათ მათ მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება.
რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ განსაკუთრებით აგრესიით გამოირჩეოდნენ იმ კითხვების მიმართ, რომელსაც ქალბატონი ნაზი და ანა სვავდნენ. იქმნება რეალურად შთაბეჭდილება, რომ უკვე ყავთ მათ შერჩეული გარკვეული რაოდენობის, ასე ვთქვათ, კანდიდატები, რომლებსაც ალბათ წინასწარაც იცოდნენ, რომ ეს კანდიდატები აუცილებლად მოხდებოდნენ ამ სიაში. არ გამოურიცხავთ, რომ კიდევ იყოს რამოდენიმე ესეთი კანდიდატი, რომელიც ასე პირდაპირ, ვთქვათ, აპელირება არ ხდება ამ კლანთან ან ზოგადად სასამართლო სისტემასთან, თუმცა ალბათ ასეთი კანდიდატებიც მოხდებიან სიაში, რადგანაც ანახცე ერთიანი სურათი შეიქმნას. ეს სია იქნება დაკომპლექტებული კლანის უშუალო წევრებისგან, მათი მხარდამჭერებისგან და ქართული ოცნების მიერ ნომინირებული კანდიდატებისგან. კლანის წევრი იქნება დაახლოებით 13-14 ადამიანი. ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი იქნება 3 ადამიანი დაახლოებით და შესაძლოა მიყავდეს 2 ან 3 დამოუკიდებელი კანდიდატი. დამოუკიდებელი კანდიდატში იგულისხმება ის, ვინც პირდაპირ გარიგებაში არ არის კლანთან, მაგრამ მას არ შეეძლება, რომ რაიმე ამინდი შეცვალოს სასამართლო სისტემაში. ასეთი კომპოზიციით იქნება ეს სია დაახლოებით ჩვენ ასე წარმოგვიდგენია. თავარი პროკურორი და მისი მოადგილე თუ იქნება? დიახ, თავარი პროკურორი აუცილებლად იქნება, სავარაუდოდ მისი მოადგილეც იქნება. და ასევე ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი შეიძლება 1 ან 2 კანდიდატი. მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრების ერთვიან პროცესს საბჭოს 2 არამოსამართლე წევრი ანადოლიძე და ნაზი ჯანეზაშვილი ფასადურს უწოდებენ. მათ დღეს ბრიფინგი პერფორმანსი გამართეს. საბჭოს შენობის წინ უზენაესი სასამართლოს გარე ფასადის ბანერი მიიტანეს და თქვეს, რომ ამ შენობაში მოსახვედრად გამართული გასაუბრებები ფასადურად ჩატარდა. ვინ მოხვდება 20 კაციან სიაში. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრები კონკრეტული კანდიდატების დასახელებისაგან თავს იკავებენ, თუმცა დარწმუნებულები არიან, რომ 20 კაციან სიაში აუცილებლად მოხვდებიან ეგრეთ წოდებული კლანის წევრები, ან ის პერსონები, რომელთაც სწორედ მოსამართლეთა გავლენიანი ჯგუფი ლობირებს. ჯანეზაშვილი და დოლიძე ამბობენ, რომ კონკრეტული კანდიდატების მიმართ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრები განსაკუთრებით მობილიზებულები და კეთილგანწყობილები იყვნენ. სია თავიდანვე შედგენილი ჰქონდათ ალბათ კლანს და ქართულ ოცნებას. სავარაუდოდ გვარებზე შეთანხმება საბოლოო ჯამში ახლა მიმდინარეობს, იმიტომ რომ რამდენიმე მაღალი თანამდებობის მოსამართლემ უბრალოდ თავი ძალიან ცუდად წარმოაჩინა ამ პროცესებში. ალბათ პროპორცია იქნება ეგეთი, უმეტესობა იქნებიან მოქმედი მოსამართლეები, კლანთან დაახლოებული მოსამართლეები, ბევრი რომელიც იქნება უკვე არსებული ძველი დეკემბრის სიიდან. აუცილებლად რატომღაც ხელს ვერ უშვებენ და არ შეუძლიათ გიორგი მიქაუტაძის გარეშე არსებობა და ცხოვრება. აგრეთვე ალბათ იქნება 1-2 გარეშე პირი, რომელიც არის უბრალოდ მართვადი და კონტროლირებადი. და იმან უნდა შექმნას ეს ფასადური წარმოდგენა, რომ თითქოს ეს იქნება, არ იქნება ოცნების მოსამართლეები. სია, რა თქმა უნდა, გაჯერებული იქნება ჩინჩალაძის მიერ მოწონებული ხალხით. ირაკლი შენგელიას განცხადება, რომელიც საბჭოს დუმაზე გააკეთა იმაზე, რომ საბჭოს არამოსამართლე წევრის ანუ ჩემი არჩევის საკითხზე ჩინჩალაძეს უნდა ვუმადლოდე, ამით პირდაპირ აღიარა მან, რომ პარლამენტზე გარკვეული გავლენა ჩინჩალაძეს როგორც ჩანს ჰქონდა, წინააღმდეგ შემთხვევაში ამას არ იტყოდა და როდესაც საქმე ეხება არამოსამართლე წევრს და იქ აქვს გავლენა ადამიანს, ცხადია უზენაეს სასამართლოს კანდიდატურებთან დაკავშირებით და დაკომპლექტებაზე ცხადია მეტი გავლენები ექნება. ალბათ ეს აგვისტო იმისთვის აიღეს, რომ რაღაცა დიალოგი ალბათ მიდის კულუარებში, არ გამოვრიცხავ, რომ 1-2 ადამიანი იყოს ღირსეული, მაგრამ შედეგობრივად მხოლოდ 1-2 ღირსეული ადამიანი არაფერს არ ცვლის. როცა უმრავლესობა ისევ ჩინჩალაძის ხალხით შეიძლება იყოს დაკომპლექტებული უზენაეს სასამართლო. მოსამართლეებთან გასაუბრების ერთვიანი პროცესი გუშინ დასრულდა. აგვისტოს ბოლომდე საბჭოში კენჭისყრა უნდა ჩაინიშნოს, რომლის შემდეგაც საბჭო სიას პარლამენტში გააგზავნის. სავარაუდოდ სექტემბრის ბოლოს უკვე ცნობილი იქნება, ვინ მოირგებს უზენაესი სასამართლოს მოსამართლის მანტიას. მცდელობა ნომერი 2 შავდებული დეკანოზის შეწყალების თხოვნით სალომე ზურაბიშვილს მიმართავს. დამძიმებული ჯანმრთელობის მდგომარეობა სწორედ ეს არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც მამა გიორგი მამალაძის ადვოკატები მისი გათავისუფლების მოთხოვნით პრეზიდენტსა და საპატრიარქოს მიმართავენ. უფლებადამცველებს პოზიტიური შედეგის მოლოდინი არ აქვთ. ამბობენ, რომ საპატრიარქოს თავისუფლებაზე მყოფი დეკანოზი არ აწყობს. რა სკანდალურ ინფორმაციას ფლობს შორენა თეთრაშვილის მკვლელობის მომზადებაში მჟავდებული დეკანოზი უცნობია. თეოლოგებს მიაჩნიათ, რომ საპატრიარქოს სწორედ დეკანოზის საიდუმლო ინფორმაცია
ინფორმაციების ეშინია. მეუფე პეტრე წმინდა სინოდის წევრებს შორის ერთ-ერთია, რომელსაც დეკანოზის უდანაშაულობის ჯერა. დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება შეწყალებისთვის მზადაა, თუმცა პროცესს საპატრიარქო აფერხებს. კითხვები, რომელიც ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის ირგვლივ არსებობს, ასევე რაბედიელის მამა გიორგი მამალაძეს სესილი ბოკერია მოგიყვებოთ. შეიწყალებს თუ არა დეკანოს გიორგი მამალაძეს გიორგი მარგველაშვილის უარის შემდეგ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი უცნობია. ციანიდის საქმის ირგვლივ ამ დრომდე ბევრი კითხვის ნიშანია. საპატრიარქოში დაწყებული ქონებრივი დავა და პირადი ინტერესები თუ სისხლის სამართლის დანაშაული და პატრიარქის მკვლელობის მცდელობა. 2017 წლის 10 თებერვალს, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ მთავარი პროკურორი ირაკლი შოთაძე იყო, ცნობილი გახდა, რომ საგამოძიებო უწყებამ დეკანოზი მკვლელობის მომზადების მცდელობისთვის დააკავა. პროცესები 8 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. ბრალდებულს მუხლი გადაუკვალიფიცირდა და საბოლოოდ გიორგი მამალაძეს 9 წლიანი პატიმრობა შჩორენა თეთრუაშვილის მკვლელობის მომზადებისთვის მიუსაჯეს. 2 წლისა და 8 თვის შემდეგ დღეს გიორგი მამალაძის ადვოკატები მის შეწყალებას ითხოვენ. გიორგი ფანცულაიამ და მიხეილ რამიშვილმა როგორც პრეზიდენტს, ასევე საპატრიარქოს მიმართა მოთხოვნით, რომ სინოდის შუამდგომლობით სალომე ზურაბიშვილმა ის საპატიმრო დაწესებულებიდან გაათავისუფლოს. მოთხოვნის ერთადერთი მიზეზი დეკანოზის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმებაა. გიორგი ფანცულაიას თქმით, იმ შემთხვევაში თუ დეკანოზი პატიმრობაში დარჩება, შესაძლოა მის სიცოცხლეს საფრთხე შეექმნას. კალების განახლების მოთხოვნის აუცილებლობა გამოიწვია იმან, რომ დეკანოზის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ უკიდურესად მძიმე არის. 6 თვეზე მეტია ის, რაც ესე ვთქვათ მარჯვენა კიდურებ გაჩერებული არის და ის მარჯვენა მხარის ხელთ და ფეხს ვერ ამოძრავებს, მას დამოუკიდებლად ეტლითაც კი არ შეუძლია გადაადგილება. კონსულტაციის შემდეგ რჩევა და მითითება იყო, რომ შეუძლებელია მისი სრულყოფილი გამოჯანმრთელება პატიმრობაში ყოფნის პირობებში. თუმცა მოლოდინი რომ დეკანოს შეიწყალებენ უფლებადამცველებს ნაკლებად აქვთ. მიხეილ რამიშვილის თქმით, დეკანოს აქვს სკანდალური ინფორმაცია, რომლის გასაჯაროებაც საპატრიარქოს არ აწყობს. შესაბამისად, მათი პროგნოზი ასეთია. ვინაიდან და რადგანაც დეკანოზმა საპატრიარქოში დაწყებულ ქონებრივ დავასთან დაკავშირებით ბევრი რამ იცის, სხვამ რომ არ გაიგოს საპატიმროში უნდა დარჩეს. მაგასაც არ გამოუცხო, რომ საპატრიარქოდან იყოს ამის მცდელობა, რომ პრეზიდენტმა არ შეეწყოს. გარკვეულ პირებს, რომლებიც არიან საპატრიარქოში, არ სურს, რომ უშუალოდ მამა გიორგისგან გასაჯაროდეს ის სიმართლე, რა სიმართლესაც შესწირეს მამა გიორგი და ესე რომ ვთქვათ, გაწირეს აბსოლუტურად ყველანაირი მიზანმიმართულად თავიანთი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე. საპატრიარქოს შუამდგომლობის არ სჯერა არც გოჩა მირცხულავას. თეოლოგის განმარტებით დეკანოს საპატრიარქოში ქონების კუთხით მაკონტროლებლის თანამდებობა ეკავა და ბევრი ისეთი რამ იცის, რაც საპატრიარქოს ახალ სკანდალში გახვევს. მირცხულავა ამბობს იმასაც, რომ დეკანოზის დაკავებიდან მალევე საფრთხებულში მას სასულიერო პირებმა ბოდიშის მუხტის სანაცვლოდ თავისუფლება შესთავაზეს. ნამდვილად არ აწყობს საპატრიარქოს დეკანოზის თავისუფლებაზე ყოფნა, თუ ამოვალთ იმ მოცემულობიდან რა გახდა აი ამ ყველაფრის მიზეზი და რა თანამდებობა ეკავა დეკანოს საპატრიარქოში, გარკვეულწილად ადვილად მისახვედრია რა საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და ეს უკავშირდება ქონებრივ დავას, ქონების საკითხს პირველ რიგში და რა თქმა უნდა იმ პოლიტიკურ ნიუანსებს, რომელიც საპატრიარქოს შიგნით მიმდინარეობს. აქ საუბარია ახალ პატრიარქთან მიმართებაში, საუბარი არის უამრავ სხვა ნიუანსებზე. აქედან გამომდინარე, მე დაბეჭდებით შემიძლია გითხრათ, რომ საპატრიარქო ნამდვილად არ დასვამს ამ საკითხს, ანუ საკითხს დეკანოზის შეწყალებასთან დაკავშირებით. ამ შუამდგომლობა საპატრიარქო აყენებს კონკრეტულ მოთხოვნას. ეს არის მის მიერ ბოდიშის მოხდა. ეს ერთი და მეორე ეს არის აი ამ ბოდიშთან ერთად ცალკეული მისთვის, ანუ საპატრიარქოს სამდივნოსთვის არასასურველი მეუფეების, სახელებისა და გვარების გაჟღერება, თითქოს ისინი იყვნენ ამ თემის მაპროვოცირებელი პერსონები. აქედან გამომდინარე, საპატრიარქოს ურჩევდი იყოს ცოტა ფრთხილად ხელრიგ ნიუანსებთან მიმართებაში, ნუ ჩართავს დეკანოს ისეთ თამაში, ნუ აიძულებს და ნუ ისარგებლებს მისი მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობით. საქმე რთულია, ბევრი პასუხგაუცემელი კითხვით. შეწყალებასთან დაკავშირებით პროგნოზები კი უიმედო. ყველაფრის მიუხედავად ჭყონდიდის მიტროპოლიტი მეუფე პეტრე დარწმუნებულია, რომ ხელისუფლებას სურვილი აქვს მამა გიორგი მამალაძის შეწყალების და საპატრიარქოს ურჩევს სჯობს გვიან ვიდრე არასდროს იშუამდგომლოს. მისი თქმით, ეს იქნება ღირსეული ნაბიჯი, რომელიც სიმართლისთვის მნიშვნელოვანია.
ჩემთვის როგორც ცნობილია, ამ შემთხვევაში ხელისუფლება არ არის წინააღმდეგი, რომ დეკანოზი გიორგი შეწყალებით განთავსდეს. ეს ის შემთხვევა, როდესაც საქართველოს საპატრიარქოს და პირადად სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ჯერ კიდევ შეუძლია ისარგებლოს პრინციპით სჯობს გვიან ვიდრე არასდროს და უშუალოდ საპრობილეში მყოფ უდანაშაულო მღვდელს და ავადმყოფს, რომლისთვისაც ძიმე ავადმყოფობიდან გამომდინარე სარეცელზე მიჯაჭვულისთვის ყოველი დღე ფაქტიურად ფსიქოლოგიურადაც მოწამეობის თვალსაზრისია იქ გატარებული. გადადგას ღირსეული და ქრისტიანული ნაბიჯი, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტმა. არის დამალული, რომელიც არ გასცხადდეს სახარების თანახმად, აუცილებლად გაცხადდება თავის დროზე თუ რასთან მქონდა საქმე ზოგადად ციანიდის საქმესთან მიმართებაში, მამაოს დაკავების და ამ სპეცოპერაციის დაგეგმის დღიდან მის განთავისუფლებამდე დანარჩენზე ახლა ვარაუდებს ვერ გამოვთქვამთ, დრო და ღმერთი გვიჩვენებს. სჯობს გვიან ვიდრე არასდროს გაითვალისწინებს თუ არა საპატრიარქო მეუფე პეტრეს რჩევას და უშუალმდგომლებს თუ არა დეკანოს პრეზიდენტთან შეწყალების თაობაზე უცნობია, თუმცა პროგნოზები ასეთია, ვინაიდან და რადგანაც დეკანოსმა საპატრიარქოში დაწყებულ ქონებრივ დავასთან დაკავშირებით ბევრი რამ იცის, სხვამ რომ არ გაიგოს, პატიმრობაში უნდა დარჩეს. მანხას მაჩალიკაშვილმა და მისმა მეუღლემ თემილა მაჩალიკაშვილის საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნით ბათუმში ხელმოწერების შეგროვება დაიწყეს. როგორც თემილა მაჩალიკაშვილის მშობლები ამბობენ, ხელმოწერები გროვდება იმისთვის, რომ შვილის საქმეზე პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისია შეიქმნას. თემილა მაჩალიკაშვილის მშობლები დარწმუნებულები არიან, რომ მათ შვილი სახელმწიფო მოუკლა. იმედი და მოლოდინი მაქვს, რომ ჩვენ ერთად შევძლებთ, რომ შექმნას ეს კომისია და გამოიძიოს ეს საქმე მთლიანად გამოიძიოს და ის დასაშველი ადამიანები, ვინც არის გარეული ამ საქმეში, ყველა უნდა დაისაჯოს. ეს ასეც მოხდება, მე დარწმუნებული ვარ, ეს ასე მოხდება და ეს სახელმწიფოს შეცდომასაც აღიარებს. და როგორც ასეთი, მე 2 დღე ვრჩები ბათუმში, ბათუმიდან მივდივარ ზუგდიდში, ზუგდიდიდან ქუთაისი და დანარჩენი რეგიონები იქნება შემოვლილი ყველა რეგიონი. მოთხოვნა არის შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია და ამის საფუძველზე ვართ გამოსულები საქართველოს მთელ რეგიონებში მინდა შემოვიაროთ და შევაგროვოთ ხელმოწერები, რომ შეიქმნას ეს კომისია. ასეთი იყო დღის ამბები 22 საათზე, მადლობა რომ გიყურეთ.